ამჟამად საუბარი გვექნება ხელოვნური კუნძულების არქიპელაგზე პირობითი სახელით ოქროს საწმესი, რომლის ესკიზური ჩანახატი უახლოეს 2 წელიწადში უნდა გადაიზარდოს ტექნიკურ-ეკონომიკურ დასაბუთებაში, რომლის საფუძველზე დაიწყება საპროექტო სამუშაოები. არქიპელაგი ოქროს საწმესი, ეს არის საქართველოს ახალი სივრცული მოწყობის მნიშვნელოვანი ელემენტი. ხელოვნური კუნძულების არქიპელაგი, რომლის პირობითი სახელია ოქროს საწმისი, საქართველოს ტერიტორიულ წყლებში იქნება განლაგებული 3-დან 8 კილომეტრის სიღრმეზე, ანუ 5-კილომეტრიანი ზოლის სახით 150 კილომეტრის სიგრძეზე, ქობულეთის ოხუმის სანაპირო შელფზე. დადგენილი საერთაშორისო წესით ტერიტორიული წყლები 12 საზღვაო მილია, ეს დაახლოებით 20 კილომეტრია ზღვაში და არსებობს საქართველოს კანონი საზღვაო სივრცის შესახებ და მე-15 მუხში ეს პირდაპირ დაფიქსირებულია. სწორედ ამ 20 კილომეტრიანი ზოლის შიგნით, როგორც ითქვა, სანაპიროდან 3 კილომეტრის დაშორებით მოეწყობა 5 კილომეტრიანი ზოლი, სიგანის ზოლი, და მასზე მდებარე 3 კუნძული პირობითი დასახელებით გონიო, ფაზესი და დიოსკურია. გონიო ეს არის კუნძული, რომელიც ბათუმ ქობულეთის აკვატორიაში იქნება, ფაზისი ეს არის ფოთის აკვატორია, დიოსკურია ეს არის სოხუმის აკვატორია. თან ფაზისი ეს იქნება განვითარების საფეხური ფოთის პორტისა, როგორც ღრმაწყლოვანი პორტის მიმართულებით. არქიპელაგი იქნება ძლიერი საქართველოს ახალი ეკონომიკური, ტექნოლოგიური, ენერგეტიკული, ფინანსური, საკომუნიკაციო და სამხედრო წარმონაქმნი საქართველოს ტერიტორიული წყლების გონიურული ათვისების მოდელის ფარგლებში. არქიპელაგი, რომლის ფართობი 750 კვადრატული კილომეტრი იქნება, 3-6 მილიონი მოსახლის საცხოვრებელი არეალი გახდება, რაც მნიშვნელოვნად გაზდის საქართველოს შიგა ბაზრის ზომას და იქნება საიმიგრაციო პოლიტიკის ეფექტური რეგულირების საშუალება. ასევე გახდება 21 საუკუნის საქართველოს ახალი სივრცობრივი მოწყობის მნიშვნელოვანი ელემენტი. როგორც ითქვა, საუბარია ხელოვნური კუნძულების არქიპელაგზე, რომელიც მოეწყობა საქართველოს 310 კილომეტრიანი სანაპირო ზოლიდან, ზოლის გასწვრივ დაახლოებით 150 კილომეტრიან მონაკვეთზე, როგორც ითქვა, სოხუმი ქობულეთის აი ამ შელფზე. არქიპელაგის საერთო ფართობი 750 კვადრატული კილომეტრი, ეს არის დაახლოებით სინგაპურის ტერიტორიის ტოლი, და ხელოვნური კუნძულების არქიპელაგი ოქროს საწმისი გახდება ქართული სინგაპური და მრავალმხრივ მნიშვნელოვანი იქნება საქართველოსათვის და მისი სივრცობრივი მოწყობისათვის 21 საუკუნეში. საქართველო წარმოადგენს სახმელეთო სუეცის არხს მსოფლიოს გეოსტრატეგიულ შუაგულში, ევრაზიის კონტინენტზე. ეს ფაქტი არის საქართველოს გეოსტრატეგიული მნიშვნელობის საფუძველი, აქედან გამომდინარე ყველა შედეგით. ანუ გეოსტრატეგიული პოტენციალი არის საქართველოს ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი, რომლის საფუძველზე შესაძლებელი აშენდეს ეკონომიკურად და ტექნოლოგიურად ძლიერი სახელმწიფო, რომელსაც ექნება მკაფიოდ გამოკვეთილი საერთაშორისო ფუნქცია. ანუ საქართველოს გეოსტრატეგიული პოტენციალის გონივრული გამოყენება არის ქართული ეკონომიკის და გეოპოლიტიკის სისტემაწარმომქმნელი ელემენტი. სამხედრო სტრატეგიული თვალსაზრისით, არქიპელაგი იქნება უზარმაზარი სტაციონარული ავიამზიდი, აღჭურვილი ყველა სახის შეერაღებით, რაც არქიპელაგს გადააქცევს სამხედრო სტრატეგიულ ობიექტად, სადაც განთავსდება სამხედრო ავიაბაზა. ამ კუთხით ერთი მხრივ არქიპელაგს ექნება მაღალი დონის დაცულობა ყველა შესაძლო შემოტევის მოსაგერიებლად რუსეთის მხრიდან, ხოლო მეორეს მხრივ არქიპელაგი იქნება საქართველოს თავდაცვის სისტემის ორგანული ნაწილი, სანაპირო დაცვის ფლაგმანი და ყირიმის ნახევარკუნძულის გეოსტრატეგიული დუბლიკატი. არქიპელაგზე განთავსდება სანაპირო დაცვის ბაზა, საჰაერო დაცვის ბაზები, მათ შორის სტრატეგიული პარტნიორების მონაწილეობით, და სხვა სამხედრო ინფრასტრუქტურა. ეს სისტემა მომავალში ინტეგრირებული იქნება უკრაინის საჰაერო და სანაპირო დაცვის სისტემებთან, ნატო სტანდარტებით და მასთან შესაბამისობაში მყოფ სადაზვერვო და კავშირგაბმულობის სისტემებთან. არქიპელაგი იქნება 21 საუკუნის ქართული ტექნოპარკი, პლატფორმა მაღალი ტექნოლოგიების განვითარებისათვის, მათ შორის უძრავი ქონების დეველოპმენტის მიმართულებით, რაც უკვე დაიწყო კიდეც ბათუმში საპილოტე პროექტის სახით, ამბასადორ აილენდი ესე ქვია ამ პროექტს, და ბათუმის ბარცხანასა და თამარის დასახლების სანაპირო
აკვატორიაში ორი ნახევარკუნძულისა და ერთი ხელოვნური კუნძულის აშენებას გულისხმობს და მათზე ინფრასტრუქტურის მოწყობას. მოკლედ, არქიპელაგი ოქროს საწმისი იქნება შემდეგი ფუნქციების მატარებელი. კერძოდ, პირველი, ეს არის ბუნებრივი ღრმაწყლოვანი პორტების სისტემა, რომლებიც საკუთარი დისტანციური საპორტო ინფრასტრუქტურის განვითარების თვალსაზრისით საინტერესო იქნება ყაზახეთის, უზბეკეთის, აზერბაიჯანის, ირანის, ჩინეთის, იაპონიის, სომხეთის, ინდოეთის, რომელსაც შეიძლება შავი ზღვის ჩაბახარის დაფუძნება მოინდომოს, და ასევე სხვა ქვეყნებისათვის, კერძოდ ამერიკის შეერთებული შტატებისათვის, დიდ ბრიტანეთისათვის და ისრაელისათვის. მეორე ფუნქცია, ეს არის სტაციონარული აუზიდი, როგორც ითქვა, რომელსაც განლაგებული იქნება სამხედრო აეროდრომები და პორტები, რაც საქართველოს როლს სულ სხვა განზომილებაში გადაიყვანს შავი ზღვის აკვატორიაში. აქ იქნება განლაგებული საქართველოს სანაპირო და საჰაერო დაცვის სისტემები, რომლებიც ინტეგრირებული იქნება კავშირგაბმულობისა და დაზვერვის თანამედროვე სისტემებში ნატო სტანდარტებით. მესამე ფუნქცია, ეს იქნება ენერგოგენერაციის კვანძი, რომელიც გაერთიანებს შავი ზღვის ფსკერიდან მოპოვებული გაზის პლატფორმებს, ასევე ქარის, მზის და მოქცევის ენერგიების აკუმულირების ობიექტებს, რომლებიც მიერთებული იქნება ევროპა-საქართველოს ენერგო კაბელზე, რომელიც შავი ზღვის ფსკერზე გაივლის. მეოთხე ფუნქცია, ეს არის ფინანსური ცენტრი თანამედროვე საოფისე და საცხოვრებელი კომპლექსებით, რომლებიც მოიცავს რეკრეაციულ ინფრასტრუქტურასაც ტურისტებისათვის: სასტუმროები, რესტორნები, კაფეები, იახტლუბები, რაც საფუძველს დაედება უძრავი ქონების საერთაშორისო ბიზნესის განვითარებას არქიპელაგზე. მეხუთე ფუნქცია, ეს არის ტექნოპარკი, რომელზეც იფუნქციონებს თანამედროვე ტექნოლოგიებით გამართული მრავალი ობიექტი, მათ შორის საკვები წარმოების, ნარჩენების გადამუშავების, მტკნარი წყლის მეურნეობის და ბევრი სხვა მიმართულებით. მეექვსე ფუნქცია, ეს არის თევზჭერის, კონსერვების წარმოების, ბოსტნეულისა და ხილის წარმოებული კომპლექსი, რომელიც იმუშავებს უახლესი ტექნოლოგიით. და მეშვიდე, ეს პირობითად შეიძლება ითქვას, რომ მოხდება მრავალი დაუგეგმავი აქტივობის განვითარება ამ სივრცეში, რაც კიდევ უფრო გააძლიერებს არქიპელაგის ეკონომიკას და საქართველოს ბიუჯეტის შევსების განუხრელი ზრდის წყარო გახდება. არქიპელაგი ორგანულად იქნება დაკავშირებული 21 საუკუნის საქართველოს სივრცობრივ მოწყობასთან და სატრანსპორტო არტერიებთან, კერძოდ საქართველოს წრიულ ავტობანთან და ანაკლია თბილისი ბაქოს გამჭოლ ჩქაროსნულ რკინიგზასთან მაგნიტურ ბალისზე და ამ მაგისტრალის თანდევ ჩქაროსნულ ავტობანთან. ხელოვნური კუნძულების არქიპელაგი ოქროს საწმისი საქართველოს გადააქცევს მატერიკული სახელმწიფოდან შერეულ მატერიკულ კუნძულოვან სახელმწიფოდ, რასაც მრავალმხრივი დადებითი შედეგი ექნება ეკონომიკურად და ტექნოლოგიურად. ძლიერი მილიტარისტული სახელმწიფოს მშენებლობისათვის, რომელსაც ექნება აქტიური კავკასიური პოლიტიკა, რომელიც იქნება ევროატლანტიკული სამყაროს ფორპოსტი თანამედროვე მსოფლიოს ტექტონიკურ ველზე, სადაც მიმდინარეობს ცივილიზაციური დაპირისპირება დასავლეთსა და აღმოსავლეთ ცივილიზაციებს შორის, აი ყოველივე ამისათვის საკვანძო ფუნქცია იქნება ხელოვნური კუნძულების არქიპელაგის ოქროს საწმისის დაფუძნების, მისი აშენებისა და ექსპლუატაციაში შეყვანის მიმართულებით.